დამსწრე შეიძლება გამოვასწოროთ კაცის უქრელება, იმაზე რაღაცა იმა პედოფილება და მთელი არსი იმაში, რომ და მერე არ გაჩნდეს იმის პრეტენზია, რომ აი ახლა დავაი მომაგდეთ და დავაი ახლა ბოლომდე მივმაროთ. ეგ ეს რო არ გაჩნდეს, მარტო იმით რომ ვილაპარაკებთ, ჩვენ ეს არ მოხდება რა. ჩვენ უნდა ჩვენ კი გეგმა გვქონდეს, როგორ მოხდება ინტეგრაცია ისე, რომ არავის არ უღირდეს მერე ამის გაკეთება. აქ არის მთავარი ეს რა. ამიტომ ჩვენ რაღაც მოდუსი უნდა მოვსინჯოთ, რომელიც ეხლა მე და ჟვანიას მქონდა პრობლემები ერთმანეთში, რომ ეხლა ისეთი არა როგორც სხვა პირველად, არ იცი, ზოგჯერ მქონდა ზოგჯერ არა. ეხლა როცა გაიასნებულები პირველი, მეორე და ის იმ გაგებით თანამდებობა განაწილებული, არ აბსოლუტურად ერთმანეთს ვარ ჩამხლული. ეს რო ჩამხლადეს, მე ვარ დაღუპული უბრალოდ, იმიტომ რომ ვერავის ვერ ავხსნი და პირიქით არის რა, ეხლა ესე არის. ეს ეხლა ეს ცოტა სხვა ურთიერთობები, იმიტომ რომ მართლა მეგობრები ვართ და რაღაც, მაგრამ მტრებს შორისაც კი შეიძლება ესეთი ურთიერთობები წარმოიქმნას. თუ არის რაღაცა взაიმный ინტერესი და ურთიერთ ის რა ხო და აი ესე არის აქ და ჩვენ უნდა ჩამოვყალიბდეთ ეხლა უბრალოდ რო ვთქვათ რომ მოდი არ ვიომოთ და მერე ესე რაღაც სიუჟეტი გავიდეს, ეგ იქნება ყველაფრის აფეთქება და იქნება რაც ბადრი. მიშა, აბსოლუტურად პასუხს ვარგებ. მთელი ჩემი ყველაფრით რაც კი გამიჩნდება ყველაზე მეტი სიტყვა, რომ მე რასაც ვიტყვი, იმის დამცხვერი ვიქნები ყოველთვის. არავითარი პრობლემა მაგაზე არ არის. მე კადრ კიდევ ერთხელ ვამბობ, ამის გარანტია შეიძლება იყოს ვინმე მხოლოდ ის, რომ ხვალ ეროსის არ მოეჩვენება ისე, რომ მის შექმნილ რეჟიმს უქმნის ვანო და ბადრი ყველაფერს. ამისაც რომ ეს არ მოხდეს, ამიტომ მინდოდა მე რომ ცოტა და რა იყოს ძირითადი გამომწვევი მიზეზი, რომლითაც მას ასეთი გრძნობა შეექმნა. ეხლა ესეც არ არის საჭირო, ესეც არ არის საჭირო, არ არის პრობლემა. არ არის დღეს გასახელება, არ არის დღეს გასახელება, კი ბატონო. მე მქონდა რამოდენიმე ჩემი აზრი იმასთან დაკავშირებით, რაც არსებობს. მე მაგალითად კონკრეტულად მინდოდა რომ მიმეღო ის თანხა, რომელიც შეიძლება მომაკვდნის, და ამაზე ვთხოვე, რომ რამდენი ხანი ავტევ, თუ შეიძლება ეს ვეტყი ეროსიმ ეს თანხა, ხო? რაც შეეხება თვითონ ჩვენს ურთიერთობებს, მე მაგალითად აბსოლუტურად ზუსტად მესმის, რომ არსებობს რაღაც სერიოზული ფინანსური პრობლემები, რომელიც გაჩნდებოდა აუცილებლად, იმიტომ რომ ერთის მიღწევა, მეორის, ვთქვათ, იმითი დახარჯვით არ შეიძლება, ხო? იმიტომ რომ რეალურად არსებობდა პოზიცია და ოპოზიცია, ხან პოზიციისგან შეიძლება ფული სააგო და ხან ოპოზიციისგან. და ეს აღარ არის ესეც საშუალება. რეალურად ყველა რევოლუციას გინდა თუ არ გინდა, მოყვება ბაზრის აუცილებლად დაბლა წასვლა, ხო? და ბაზარი წავიდა დაბლა, რეკლამა აღარ არის ყველაფერი. მე მესმის, რომ არსებობს კონკრეტული ფინანსური პრობლემები, რომელიც ფინანსური პრობლემებიც თუ ერთად რაღაცას გავაკეთებთ, შეიძლება ერთად გადაიჭრეს. თუ არ გავაკეთებთ ერთად, რა თქმა უნდა, მაშინ მე მოწოდებული უნდა ვიყო იმისაც, რომ ეს პრობლემები პირიქით სერიოზულად გართულდეს, რომ ისევე როგორც შენ იქნები პირიქით მოწოდებული, ხო, რაღაცნაირად მე ვამოწმებ. დღეს იმიტომ ვზივართ აქ, ჩემი აზრით, რომ მივაღწიოთ ამ შეთანხმებას. მე მზად ვარ ამისთვის. ყველაფრისთვის აბსოლუტურად, რაც გამოვა საერთო ინტერესები. მე ერთადერთი არ მინდა რომ გამოვიდე სულელის როლში, როდესაც ერთს მივაღწევს და მერე იქნება გარკვეულწილად გადახრობა ამისაგან და მე აღმოჩნდება მდგომარეობაში, როდესაც იმის გამო რომ კიდევ ერთხელ მე შევძელი ჩემ თავი დავარწმუნებინა, რომ მზივარ იმ ადამიანებში, რომლებთან დოგად შეიძლება მე ბოდიშს ვიტყვი ამ სიტყვებზე, იმიტომ რომ სამწუხაროდ ძალიან სერიოზული გამოცდილება და ჩემ ხელა გამოცდილება დამიჯერეთ არავის არ აქვს. ამის ხო, იგივე ხელისუფლებასთან ურთიერთობის და ხო, სამწუხაროდ მაქვს ეს გამოცდილება და აქედან გამომდინარე, არ მინდა რომ მეორედ კიდევ სისტემა დავუშალო. აბსოლუტურად. რა.